კი მე რები ახლა ნახევარზე მივუწეთ. არა, მიწეული მაქვს პატარა. ხო. აა, რეი, რეი, დაი, რეი. დავაი, დავაი. ხელებ. გავშ, გავშ. ხელი ისინი ჩაყავი. მეურეც. ო, საით. აი, აი აქ. არა. არა, აი. გოდიზე. აჰა, კაი. გავშ, გავშ, მე და მე დავაგდე. გავშ, გიორგი. ეგ დაიჭერე მარტო. ზიდერი. წინდა გვინდა დაჭერა ვიდეო. აბა იარა, გოუ თავი. Thank you.
რა? სალტო. დიალური. რა თუ არ გააკეთე? დავა? სალტო რა თუ არ გააკეთე?